Super vybacháto Windstorm, Mission Rings Zegitzwell. Pita, co on takáva čerot? Už! Mára vytáršam tchováši! Júgi! Tak! Choď a... Veľaze cháre hotdogy! Cháre hotdogy! Veľaze cháre hotdogy, Arginda? Arginda? Však je gitchebi? Rádi, tam mám všetko. Na týmy! Cháre hotdogy! Aj turme. Aj turme, raši kopila sakme. Uf! Uf! Zadali sme aj nesmaka nám dechať, zra? Rogorčík nám môj da zapchuli. Nám ten nakýcac minda im nešiel čam. Nakýni! Vlogi môj je pjavu. Môj jor magi vanilis nakýni môj im zadať, da? Zlove. Bye.
ამ ზანარის დოკ. ბიბა, ბავშვებით განანჯერდიში. ო, დოკ, მეც დანაკინი. მოთმინება, ბიბა. მოთმინება. ბატონო, ვენაკინე. მეც მინდა ნაკინი თუ შეიძლება რა. ოჩა. ჩემი ნაკინი! ბიბა თავი ხელში აიყარა. დოკ, ძალიან მინდოდა ნაკინი. ბიბა, სუპერ გმირი ხარ, ბიბა. ნაკინი მინდა დოკ. დოკ, რატომ დამარტყი? ეხლა მე მორჩი ტირს და ბავშვებს ნაკინი დაუბრუნე. დაუბრუნო? ნაკინი? ბავშვებს? არ ინერვიულო პატარავს, მიმარამ ზანას ფარანებ თავის საქციელს. იბა, ცოდეს ძრაფად, მეც მინდა ნაკინი. აი, ხან! მოდი აქ დაუბრუნე ნაკინი! მოდი აქ გაჩერდი! ნაკინი მოგვეცი! ნაკინი ბავშვებს და მეც! მოდი გაჩერე ჩქარა! შენ ხომ არიცი როგორ მიგტყიპავ! ის გამოყენებასაც აღარ გაცლიან რა. ახალგაზრდა, რას გაქვთ თქვენი საქციელი? შენ არავინ გეკითხება. დიახაც მეკითხება. ნაკინის მანქანა მოიპარე და უნაკინო დამტოვე, შე მაიმუნო. არაუშავს, არაუშავს. ცოტა ხანი მენაკინეთ შევა ჩემს მდგომარეობაში. რაც ზაფხული მოვიდა, ჩემი ჰოტდოგები აღარ ავისუნდა. იმიტომ რომ ზაფხულია, ნაკინის სეზონი, თან შენი ჰოტოგი საშილად ცხარეა. ხოდა შენს თავზე გამოცდი ჩემს სიცხარეს. მარგვეთ, გიშ? დავით, ბიბა, მაინც ბავშვები არიან.
Ох, карги. Nachini! Ugebrielesi Nachini!